საქართველოს წიგნის გამომცემელთა და გამავრცელებელთა ასოციაციის ორგანიზებით 25-27 სექტემბერს თბილისის 22 წიგნის საერთაშორისო ფესტივალი სრულად ონლაინ ფორმატში გაიმართება. ფესტივალი ოფიციალურად ხვალ 25 სექტემბერს 12 საათზე გაიხსნება და პროგრამის ფარგლებში გათვალისწინებული ყველა ღონისძიება 25, 26 და 27 სექტემბერს 12 საათიდან 7 საათამდე თბილისის წიგნის საერთაშორისო ფესტივალის Facebook გვერდზე პირდაპირი ჩართვების რეჟიმში გადაიცემა. Detalur informatsias ghonizdiebastan dakavshirebit chveni stumrebi rusudan Mosidze da Mzia Razmadze gagvatsnoben. Mogesalmebit. Pirlochi zalyan didi madloba rom dagvitmes dro mobzandit chventan da am gansakutrebul ghonizdiebaze romosas tarzmnebuli var zalyan bevri stumari qavs qovoqliurat qola gansakutrebit elodeboda tselsas tumsa pandemiis pirobebshi mogvitsia rom online rejimshi gadavinatslot tumsa sul arafers tarzmnebuli var ro zalyan kargi gamova da bevsi akhlesats gaigebs tkveni mkitkveli zogadat ჩვენი მაყურებელიც და ბევრი სტუმარიც. პირველში ძალიან მაინტერესებს არა მარტო მე, არამედ ყველას დარწმუნებული ვარ, რა პირობებში ჩატარდება ფესტივალი წელს, რა იქნება ის ცვლილება, რასაც გვთავაზობენ ფესტივალის ორგანიზატორები და რა ელოდება ზოგადად თქვენ სტუმარს. დიდი მადლობა მოწვევისთვის. სწორედ აღნიშნეთ, რომ წელს ტარდება ფესტივალი ონლაინ, ანუ ეს იქნება ვირტუალური ფესტივალი, პირველ რიგში უკვე ეს არის სიახლე. ბევრი კითხულობს და ბევრის გულის ტკივილი არის, რატომ არ ტარდება ჩვეულებრივ რეჟიმში ექსპო ჯორჯიაში, როგორც უყავეთ შეჩვეულნი. მინდა მოგახსენოთ, რომ ყველაფერი იყო იმისთვის მომზადებული, რომ ჩვეულებრივ რეჟიმში 22-დან 27 სექტემბრის ჩათვლით ჩატარებულიყო ფესტივალი. მხარში დაგვიდგა ქალაქის მერია, მხარში დაგვიდგა კულტურის სამინისტრო, თვითონ ექსპო ჯორჯია. ყველანაირ პირობაზე იყო თანახმა და მადლობა მათ ამისთვის, რომ ოღონდ ჩატარებულიყო მათ სივრცეში ეს ფესტივალი. მაგრამ მოვლენებმა, რომელიც განვითარდა ბოლო პერიოდში, თავისთავად ცხადია იქონია ზეგავლენა ფესტივალზეც და ამიტომ ძალიან სწრაფად მოგვიხდა შეცვლა. ნახეთ მზაობა, სურვილი გამომცემლობების, ნახეთ გამოხმაურებები, რომლებიც მოყვა აი ამ ფესტივალის ჩაშლას და ძალიან სწრაფად ასოციაცია შეეცადა იმას, რომ მაინც მოეწყო ფესტივალი. მართალი ეს იქნება არა პირდაპირ და ეს იქნება ონლაინ ფესტივალი, მაგრამ გპირდებით და შევეცდებით ყველანაირად, რომ ყველა ის პირობა, რომელიც დაცული იყო ხოლმე ფესტივალის პერიოდში, რაღაცნაირად გადმოვიტანოთ აი ამ ვირტუალურ სივრცეში და ადამიანებმა მიიღონ სიამოვნება, მიიღონ ის პოზიტივი, მიიღონ ის ასე ვთქვათ დიდი ფაზდაკლებები, ის საზეიმო ვითარება, რაც ყოველთვის ახლავს ხოლმე ფესტივალს. ალბათ ძალიან რთული იყო ონლაინ რეჟიმზე გადაწყობა, თუმცა ვიცი რომ ისი კონდათ თქვენ ამის გამოცდილება და ალბათ ამან გაგიმარტივად საქმე შედარებით. როგორც იცით, ფესტივალი ყოველთვის ტარდება მაისის თვეში. წიგნის ფესტივალი, მაგრამ მაშინაც ძალიან ძიმე ვითარება იყო და ასოციაცია მაშინაც ძალიან სწრაფად მიიღო გადაწყვეტილება, რომ ონლაინ რეჟიმში ჩატარებულიყო ფესტივალი. მაშინ ასეთი მასშტაბით ვერ ჩატარდა ფესტივალი, იმიტომ რომ გარკვეული სიძნელეები, სირთულეები ახლდა ამ ყველაფერს, აბსოლუტურად მომზადებელნი ვიყავით ამისთვის, მაგრამ მაინც ჩატარდა და აი ერთი დიდი პოზიტივი ის არის, რომ წელს ორი ფესტივალი გამოგვიდა, ერთი მაისის თვეში და მეორე ახლა სექტემბრის თვეში, რომელსაც გაცილებით უფრო დიდი მასშტაბით ექნება, გაცილებით უფრო მეტად მომზადებულებიც ვართ ასოციაცია და ყველა გამომცემლობაც და თავისთავად ხდება ავტორებიც და ყოფილი. ალბათონო მზია, თქვენ რა სირთულეებს აწყდებით ონლაინ რეჟიმზე გადართვისას? საინტერესოა, როგორ ემზადებიან ზოგადად გამომცემლობები ამისთვის? მადლობა მოწვევისთვის პირველ რიგში, მიხარია ამ თემას, ვინმე უთმობს საერთოდ ყურადღებას, საერთოდ წიგს და წიგნის პრობლემებს და კიდევ ერთხელ უზარმაზარი მადლობა. ქალბატონო რუსუდანმა კარგად აღნიშნა ეს ყველაფერი, ახსნა ასე ვთქვათ ინტერნეტით გაყიდვის საჭიროება რა მოიტანა, გვინდოდა ყველას ჩვენს მკითხველებთან შეხვედრა, იმიტომ რომ ამას ალტერნატივა არ აქვს, როდესაც პირადად ხვდები წიგს, პირადად ხელს კიდებ, ათვალიერებ და ჩვენს მონატრებული მკითხველები ყავს და ძალიან გვენატრება და ძალიან საინტერესო ღონისძიებები დავგეგმეთ ღია სივრცეში ყველა პირობების დაცვით, ისე რა ქვია, პრეზენტაციების, მაგრამ
სამწუხაროდ არ მოხერხდა ეს. Magram magan arshegoshina arts ukan davikhiet da es qolaperi ratkmaunda asotsiatsiis dakhmarebit da zalyan zalyan unda martla didi madloba gadagikhadot khaltonustan imetoro ai tkveni dakhmareba ro ara ai videoebis chatserashi prezentatsiebis ise gvidganan kharshi ai rogors kargi jaris katsebi zalyan magrat zalyan gvekhmareben amishis zalyan zalyan didi madloba moklet ai tkveni prezentatsiebi chatseres da zalyan originaluri ragas ase vtkvat siuzheti moifikret რომელიც კითხველებს არ ვიცი თქვა თუ არა წინასწარ, მაგრამ მოდი თქვენთან ვიტყვი ამას პირველად გავაშხერებ, რომ პირველად ჩვენი ავტორები, რომელიც არასდროს არ წარგვიდგენია ჩვენ გამოცდილებას, წარადგენენ ერთმანეთს, ერთმანეთის ციგნებს წარადგენენ. ძალიან საინტერესო პროექტია. ორი ავტორი იჯდება და ერთმანეთის ციგზე ისაუბრებენ. არც ისე არ არის სიახლეზე მეკითხა და ისე საინტერესო მინდოდა, რომ ყურადღების კონცენტრაცია მაქსიმალური ყოფილიყო ინტერნეტ სივრცეში და აი ეს ფორმატი ეს იქნება ერთგვარი კრიტიკაც. კრიტიკაც იქნება ერთმანეთის კითხვები და უშუალოდ რასარგებელი შეიძლება მოიტანოს ამა თუ იმ ციგნის წაკითხვა, ვის დააინტერესებს რა ასაკობრივ ჯგუფს, რა ფენა საზოგადოების და ასე შემდეგ და აი ამ ყველაფერის დაგეგმაში ვინა მადლობა გადაუხადო ჩვენი ავტორიც არის და ასე ვთქვათ პიარის მარკეტინგის მენეჯერი ვაკო დარჩიას, რომელმაც ეს მოიფიქრა. დაგეგმა და გააკეთა და ასევე ჩვენი მეორე თანამშრომელი მარიამ დინარაძემ, რომელმაც ეს ასე ვთქვათ კატალოგი შექმნა ძალიან ლამაზად, გემზიდველად და ეს წარადგენა. გონი გარკვეული პლუსები აქვს ონლაინ რეჟიმზე გადასვლას, იმიტომ რომ ბევრი საინტერესო იდეა დაიბადა. საინტერესო იდეაც და ზოგადად ადამიანებიც, რომლებიც რეგიონებში ცხოვრობენ, მათთვისაც ალბათ რაღაც გარკვეული ხელშეწყობაც იქნება ეს. ხომ არ იგეგმება ონლაინ რეჟიმის დატოვება ფესტივალის პირობებში? ჩვენ გვინდა და იმედ ვიტოვებთ, რომ ალბათ გაზაფხულზე ფესტივალი ჩვეულებრივად ჩატარდება, მაგრამ ალტერნატიული სახით შეიძლება დავტოვოთ, იმიტომ რომ ნამდვილად გვეჩვენა, რომ გარკვეული პლუსები ამ ფესტივალსაც აქვს. სწორედ ის პირველი, რაც თქვენ აღნიშნეთ, რომ რეგიონებიდან ვერ ჩამოვდიან, ან ზოგიერთი ადამიანი იმდენად დაკავებულია დღეს, რომ შეიძლება უბრალოდ ფიზიკურად ვერ გამოვიდეს და თუ კი მან იცის, რომელი ციგნი უნდა, რომელი გამომცემლობის ციგნი უნდა, გაუადვილდება ბევრად ამ ციგნის მოძიებას და შეძენაც და თქვათ არ დაჭდება. ფესტივალი ხა იმით არის ზოგადად, რატო ამბობთ, კარგი, იმიტომ რომ ყველა ციგნი ხა მაღაზიაში იყიდება. დღეს მაგის პრობლემა ნამდვილად არ არის, არსებობს სადისტრიბუციო კომპანიები, არსებობს სხვადასხვა მოსახლეობა, რომელთაც ციგნი პირდაპირ მოაქვს სახლში. მაგრამ ამ ფესტივალის კარგი და დადებითი ის არის, რომ ფესტივალის დღეებში ყველა გამომცემლობა თვითონ არის თავისი ციგნის ასე ვთქვათ ბატონ პატრონი და მას შეუძლია დიდი ფასდაკლებების გაკეთება, რაც ზოგადად მიმზიდველია. თბილისის მასშტაბით მინდა მოგახსენოთ, რომ ყველა გამომცემლობის მიერ ახლა შეთავაზება და შეთავაზებული ციგნი, რომელსაც შეარჩევს მკითხველი, მას მიეწოდება 2-3 დღის განმავლობაში ფესტივალის დამთავრებიდან მიეწოდება უკვე სახლში აბსოლუტურად უფასოდ. და ერთი რამ შემიძლია ვთქვა, რომ როგორ შეიძლება ვთქვათ აი ამ ყველაფრის მოძიება. კატალოგები უკვე არსებობს, ყველა კატალოგი არსებობს ყველა გამომცემლობის. თქვენ შეგიძლიათ, მაგრამ შაბათ დღიდან, როდესაც იწყება უკვე ფასდაკლებები, ანუ დღეს დღეობით მიუხედავად იმისა, რომ კატალოგი არსებობს და არის ფასდაკლებები მითითებული, არ შეიძლება რომ გამომცემლობებმა დღიდან დაიწყონ თქვათ, ასე ვთქვათ, ვაჭრობა. ეს დაიწყება შაბათს, შაბათი კვირა და ორშაბათი დღე არის ამისთვის, ასე რომ აი ამ სამი დღის განმავლობაში თქვენ შეგრძანდებით Facebook გვერდზე, ასოციაციის Facebook გვერდზე, იგი დაგხვდება ყველა იმ მონაწილე გამომცემლობის კატალოგი, რომელიც იღებს ამ ფესტივალში მონაწილეობას, აბსოლუტურად გაშლილია და ჩაშლილი ეს კატალოგი. ნახავთ ყველა წიგნს, ყველა შემოთავაზებას, გვერდით აქვს მას ფასდაკლებები მითითებული და შეგიძლიათ გამოიწეროთ თვითონ აი ამ გამომცემლობის გვერდიდან და როგორ გითხარ, სამი დღის განმავლობაში წიგნი მოგეწოდებათ აბსოლუტურად ყოველგვარი დანამატის გარეშე. ამდენად გამართულად მუშაობს თვითონ პროგრამა? იცით რა, გამართულად მუშაობს და გამართულად იმუშავებს, იმიტომ რომ ამაზე მუშაობდით, ის ხარვეზები რაც იყო ყველაფერი გათვალისწინებულია და ასე რომ არანაირი არ შეზღუდვა და არც პრობლემა ამ კონკრეტულ კითხვებში. აბსოლუტურად მორგებულია და პრეზენტაციაც მორგებულიც არის, პრეზენტაციების განრიგსაც ნახავთ. კი ბატონო, საათების წაკვეთა ჩამოწერილი პროგრამები ძალიან კარგად არის, აი წევს არის საუკეთესოდ ორგანიზებული, ისე ძალიან ნათლად ჩანს ყველაფერი, გასაგებად ჩანს და ყველა შეძლებს იქნება
დელეგაციას და ყველა საკმაოდ ჩაღავათიანი ფასებით ეს იქნება ზეგნებით წარმოდგენილი ფესტივალი ფასდაკლებებია ი ძალიან კარგი საუკეთესო რაც კი გამოცემლებს შეგვეძლო მაქსიმალურად ყველაფერი ვიღვაწეთ ასე თქვა ჩვენი მკითხველი ძალიან კარგი ამიტომ ძალიან დიდი სტიმულია თუნდაც ახალი თაობისთვის და ზოგადად ციკლის პოპულარიზებისთვის ძალიან კარგი ღონისძიება ზოგადად რამდენი გამომცემლობა იღებს მონაწილეობას დაახლოებით სადღაც 18 გამომცემლობა იღებს წელს მონაწილეობას და რასაკვირველია ბევრი სიახლე იქნება ამ სიახლების შესახებ თქვენ გაიგებთ როგორც ავტომობილზეა მაგრამ კატალოგის გარდა იქნება აი ამ შეხვედრების ჩამონათვალი ჩოულებრივად როგორც მობრძანდებოდით პავილიონში და ესწრებოდით ამა თუ იმ ღონისძიებას გაწერილი არის სწორედ ნახევარი საათი თითოეული ასე თქვა გამომცემლისთვის თითოეული სწორედ გამომცემლობის ღონისძიებებისთვის ავტორები იქნებიან წარმოდგენილი ძალიან ბევრი ამ პროექტში ჩართული იყო ბოლო წლებია ამ სახიობები იყვნენ ჩართულნი და კითხულობდნენ სხვადასხვა გამოცემას ახალი წიგნებიდან აკეთებდნენ მხატვრულ კითხვას აკეთებდნენ მადლობა ამისთვის ისევ კავტონინოს და კავტონ მაკას ვინც კასრაძეს რომლებიც ხელმძღვანელობენ ამ პროექტს და წელსაც დაგთანხმდნენ ამ ყველაფერზე და ზოგადად კავტონომზია მაგნიშნა და მეც ძალიან დიდი მადლობა უნდა გადავხადოთ ჩვენ გუნდს ასოციაციის წიგნის გამოცემათა და გამორჩეულთ ასოციაციის იმ გუნდს რომელიც ამ ყველაფერზე მუშაობს ძალიან კრეატიული ახალგაზრდები არიან ძალიან მორგებულები ამ ყველაფერზე და ძალიან სწრაფად იღებენ კარგ გადაწყვეტილებებს ძალიან კარგი ასე მე მახსოვს რომ პროგრამაში ძალიან ხშირად იყო ხოლმე საბავშვო წიგნების პრეზენტაციები ბავშვებთან ერთად ავტორების კითხულობდნენ ძალიან ხშირად თუ არის ახლა ამ ეტაპზე რაიმე საბავშვო ღონისძიებები დაგეგმილი პროგრამაში თუ არის გაწერილი კი ბატონო არის ამ წუთას მე წარმოვადგენ თქვათ ასოციაციას მაგრამ გარდა ამისა კონკრეტული გამომცემლობის ხელმძღვანელი ვარ და ნამდვილად შემიძლია ვთქვა რომ მე მგონი ფესტივალს სწორედ მას იხსნება რაღაც საბავშვო წიგნების წარდგენით რასაკვირველია ძალიან ფართო სპექტრი იქნება წარმოდგენილი ავტორები იქნება როგორც საბავშვო ისე სადიდო თარგმანები ასევე იქნება ჩართვები იქნება ამიტომ რომ ჩვენ ვართ ასე ვთქვათ საერთაშორისო მსოფლიო ასოციაციის წევრები და იქიდანაც იქნება live ჩართვები და მოკლედ დილის მაპატიეთ შუადღის 12 საათიდან 17 საათამდე ეს სამი დღე 25, 26 და 27 სექტემბერი იქნება დატვირთული აი ამ ღონისძიებებით შეგზანდით ნახე და შეგიძლიათ ისიამოვნოთ და ჩავატაროთ ფესტივალი. უკვე როგორც ვატყობ უკვე ძალიან დიდი ჩართულობა ამ ფესტივალთან დაკავშირებით და დარწმუნებული ვარ ამ დღეების განმავლობაში როგორ გაიზრდება მომხმარებელთა და საერთოდ მსურველთა რაოდენობა ასე ვთქვათ. ძალიან დიდი მადლობა სტუმრობისთვის. ძალიან საინტერესო იყო თქვენთან საუბარი. ჩვენ საოცილებლად შემოგიერთდებით 25-დან. საოცილებლად ძალიან საინტერესოა ჩვენთვის ეს. დიდი მადლობა თქვენ. ჩვენ კი მოდით გავიგოთ რა და როგორ უნდა დავგეგმოთ დღეს, რას მივაქციოთ ყურადღება და რა გავითვალისწინოთ, მოგუსმინოთ.